Savaraudot, ministrobis kandidatebis damtkitsebaze, deputatebi orshabats imsjeleben. Am tutebshi sakanomdevlo organoshi, deputatebi biuros khtomaze, sored am sakits ganikhilavin. Protsedurulad, ministrobis kandidatebs komissieba da fraktsieba dgheidan 5 dghis vadashi unda mousminon, 7 dgheshi ki sakitkhi biuros formatshi unda ganikhilon. Martvel gundshi pataradzis mier tsardgenili kandidatebi moszont, tumtsa akt kitkhvebits. Daucherts tu ara mkhars opozitsia ministrta kabinetis akhalshemadgenlobas, es imazia damokidebuli, ramdenad amomtsuravi da misaghebi ikneba. გაიმართება კომისიების და ფრაქციები, სტომები და მათ შესაბამისი დასკვნები უნდა გააკეთონ და ამ დასკვნების საფუძველზე ბიურო მიიღებს უკვე შემდგომი ბიურო გადაწყვეტილებას პლენარული სტომის დღესასწაულში ამ საკითხის გათვალისწინებასთან დაკავშირებით. ორშაბათი დადგება კონკრეტული კითხვები, რომელსაც მოისმენ საზოგადოება, თქვენის მეშვეობით მოისმენს ის კანდიდატები, რომელთან მიმართებითაც ჩვენ გვექნება კითხვები, რაც შეეხება წარმოდგენილ კანდიდატურებს. Თული რო შერჩევა საკმაოდ შედეგიანია, არის გათვალისწინებული გარკვეული პრინციპულობა და კვალიფიკაცია, რაც ჭირდება კონკრეტული სფეროს ამოცანების განხორციელებას.